ბატონო იაგო, თქვენი პარტია არ უერთდება დღევანდელ აქციას. თქვენ დღევანდელი განცხადება არის, რომ თქვენ არ გწამთ, რომ არსებულ პირობებში შესაძლებელი არის რეკომენდაციები, ის რეკომენდაციები, რომელიც ევროკომისიამ გასცა, შესრულდეს. თქვენ საუბრობთ ახალი იდეის აუცილებლობაზე. კონკრეტულად, რატომ თვლით, რომ დღევანდელ პირობებში არ არსებობს შანსი ევროკომისიის რეკომენდაციები შესრულდეს და რა ახალი იდეა შეიძლება შესთავაზოს პოლიტიკურმა სპექტრმა მოქალაქეებს? Ჩემი აზრით საქმე ძალიან მარტივად არის. დღევანდელ პირობებში იმიტომ ვერ შესრულდება, რომ თავარი მოთხოვნა არის ერთპიროვნული და ერთპარტიული მართველობის დასრულება. Და ქართულ ოცნებას მოთხოვა საკუთარი მართველობის დასრულება, ეს არასერიოზულად გამოიყურება უბრალოდ. Შესაბამისად ფიქრობ, რომ ქართული ოცნება შეიძლება რაღაც ფორმით თამაში მონაწილეობდეს, მაგრამ იდეა უნდა გაჩნდეს ოპოზიციაში. Და რაღაცნაირად ოპოზიციური იდეა, რომელსაც აი ევროპელობა უნდა ამწუთას, ანუ ადამიანები, რომლებსაც რაღაცა აღელვებთ ევროპული ღირებულებები, მართლა და მართლა წუხან იმაზე, რომ ქართული ოცნების პირობებში ფაქტობრივად კარი დაგვიკეტეს ევროპისკენ. Ეს საკვაკ მეგონი გასაზრებელი პირველ რიგში. თუ ამას გავიაზრებ, მე შეიძლება დავინახოთ დანარჩენი მიმართულებები, მაგრამ ეს მეგონია, რომ ძალიან პირველი გამოსავალია, რომ იდეა თუ არა გაქვს, ხალხს ისე აქციაზე არ უნდა დაუძახო. Ჯერ შენ თვითონ უნდა წარმოიდგინო, რა არის ევროპა, რა გითხრეს. Თუ გითხრეს, რომ ერთპიროვნული მმართველობა დაასრულეო, შენ როგორი გზა გაქვს ასეთი, რა აღწერე შენს რაღაც დოკუმენტში ან რაზე შეთანხმდი, რითაც ევროპელები და ქართველი ხალხიც დარწმუნდებიან იმაში, რომ ერთპიროვნული მმართველობა აქ აღარ იქნება. Იმიტომ რომ ფაქტია, რომ ქართველ ხალხსაც უნდა, ყველას უნდა, რომ აი ეს მმართველობა, ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება იყოს ბოლო ერთპიროვნული მმართველობა ამ ქვეყანაში და ამით ეს დავამთავროთ, იმიტომ რომ ეს გითხრეს ევროპელებმა, ეს დაამთავრეთ, მერე დაგელაპარაკებით ევროპაში მისვლაზე. Აქ ადამიანებზე კი არ არის საუბარი. 30 წელია ჩვენ ეს იდეა გვაქვს. ერთპიროვნული მართველობით მართავთ და ვერ მოვიფიქრეთ ევროპული იდეა. Როგორ გადავანაწილოთ ხელისუფლება? Და სანამ ამას ვერ მოვიფიქრეთ, ევროპაში არ მიგვიღებენ. უკრაინელები და მოლდოველები მიიღეს, იმიტომ რომ იქ ომია, გარკვეული პირობებით და ასე შემდეგ. Და იქ ასეთი პრობლემები ამწუთას არ დგას, როგორ ჩანს, ერთპიროვნული მართველობის. Და ჩვენ სუეს სისტემა გვაქვს და ერთპიროვნული მართველობის მიღება ევროპაში, როცა რაღაცა საფუძველი და საბაბი გაქვს, რომ ეს არ გააკეთო, რთულია. Და ფიქრობ, რომ ეს უნდა გავიაზროთ ქართველმა ხალხმა, იმიტომ რომ ეს პირობები არ არის ხელისუფლების მიმართ დაყენებული. ქართულ ოცნებას და ქართულ პოლიტიკურ სპექტს იცნობენ ის ხალხი. ეს პირობა სინამდვილეს ქართველი ხალხის მიმართ არის, რომ რაღაცნაირად ქართველმა ხალხმა იცოდეს, რა არის გზა ევროპისკენ, რომ რაღაცა დავამთავროთ, ახალი აი სხვანაირი მოწყობა მოვიფიქროთ. Ხო, მე ასე მესმის. ბატონო იაგო, ჯოზეფ ბარული აცხადებს, რომ ევროკომისიის რეკომენდაციები არის ნათლად გაწერილი გზა საქართველოსთვის ევროპის მიმართულებით. დათქმულ ვადებში, რომ არ შესრულდეს ეს რეკომენდაციები, რა შედეგი შეიძლება მიიღოს სახელმწიფო? Ჩემი აზრით, ეს რაღაცა დათქმულ ვადებში რეკომენდაციები არ არის. Ჩემი აზრით, ეს რეკომენდაციები რა ვადაშიც არ უნდა შესრულდეს პირობითად. Ჩვენ მაშინ შემოგხედავენ სერიოზულად. Შენ გეუბნებიან, რომ რა შეიძლება მალე გააკეთე, აგერ ამ წელს მორჩი და ამ წელს შემოგცე, ისე როგორც სხვას ვაძლევ ამ სტატუსს. მაგრამ თუ ვერ მორჩები, რა, როცა მორჩები, მაშინ იქნები, მაშინ განგიხილავ სერიოზულად. სამწუხაროდ ასეთი ტიპის რეკომენდაცია. თუ არა გაჩერებული იქნება შენი ევროინტეგრაციის პროცესი, რაც არ უნდა ილაპარაკონ და რაც არ უნდა კანონები მიიღონ აქ პარლამენტში იმისთვის, რომ ეს ევროპაში შესაძლოა გჭირდება. სამწუხაროდ ჩვენ გვესმის, რომ ახლა გაჩერებულია საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი. ჩვენ მინიმუმ არაფერს არ ვაკეთებთ და ვერს ვაშავებთ ამ მიმართულებით. Და ახლა ამას თუ ამას ასეთი როგორც ჩვენ ახლა ვაგრძელებთ, იმითი ვერ მივაღწევთ. Და როდესაც მოგვინდება იმის გაკეთება, რაც იქ გითხეს, მაშინ ისედაც სხვა სიტუაცია იქნება, იმიტომ რომ დღეს რომც მოგვინდეს, ეს უბრალოდ ფარატინა ქაღალდია, ჩა არავინ არ დაგვიჯერებს. Პარტია ლელოში ელოდებიან 23 და 24 ივნისის ევრო სამიტს. პარტიაში დღეს განაცხადეს, რომ თუ სტატუს არც სამიტზე მოგცემენ, აქ შემთხვევაში ლელო აპირებს, რომ ვადამდელი არჩევნები მოითხოვოს. თქვენ როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია თუ არა რიგარეშე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები იყოს ერთგვარი გამოსავლის გზა ამვითარებაში? ჩემი აზრით, გზა არის იდეის მოფიქრება. რიგარეშე არჩევნებზეც იდეით უნდა გახვიდე. მიტინგზე ხალხსაც იდეით უნდა მოუწოდო და უნდა კონდეს წარმოდგენილი ხედვა, თუ რა გინდა. არჩევნები მინდა არაფერს არ ნიშნავს.
Ano arçene bir şengin de politikos, magram. Ay çoluvret kartuel halk sıraunda. Ceres mi oypikre, am halk sıraunda. Tam mire mi oyt kovu arçene bir müstüsro rast koyun ginde. Halk o mali rogava ketot. Ahlak ve unda ikos arçene bir. Mala cehr tuki risit maginde. Ta esari kartuel politik o respektes problem var. Musa didi khani avam bu magram. Cehr cehr oyt vergami kes. Su gavu mi oyre? Xşir xşirat da ikne var odesgat mi yuxte tro. Ura od ise akciye bi. İse arçene bi smotxona. Romlu sukan ide ardgas. Ta halk sarayub ne bi. Atok çirde bayes. Çemi azret ganzirulli. Am შემთხვევაში, როდესაც დღევანდელ აქციაზე ამბობენ, რომ ეს არის ერთგვარი რეფერენდუმი საქართველოს მოსახლეობის გადაწყვეტილების გასაცხადებლად, არის თუ არა ევროპული გზა ის იდეა, რომლის გარშემო შეიძლება რაიმე ფორმით მაინც გაერთიანდეს პოლიტიკური სპექტრი? რა თქმა უნდა, ამაზე უფრო მნიშვნელოვანზე რაზე შეიძლება გაერთიანდე. Უბრალოდ ბევრჯერ გაერთიანებულა ქართული პოლიტიკური სპექტრი და ვინაიდან ის არ ემყარებოდა გულწრფელ გაერთიანებას რამეზე, არ ეთანხმებოდა, არ იმყარებოდა მათ შორის კონტრაქტის სიწმინდეს, ეს რომ შევთანხმდით რაღაცაზე, იმის დაცვას პატიოსნად, სერიოზული შედეგები არ მოყოლია. Da akıdan kamudir adam konuyu çok çok fazla guak masafikre bile etti diye giyiyim dinçer gardım ordaro adamın hep sukuyamı sarjirat. Çünkü şey sabah misat ragatsa sukanıra çuda dava nakot politik olma spektrum var o nur ragatsa şehit sala. İmit ordaro tuğ etti giyiyim me orde basul meyat hecer giyiyim sardak gibi arda giyerebe nan meyot hecer giyiyim sardak giyerebe. Ragats harici şey sat sulüli da. Nu ay amis am sulübis am zahobas cerciro bir çöp kedav samtuharot. Ეს სულება შეიძლება რომელიმე ქვეყნის პოლიტიკური გამოცდილებიდან გადმოვიღოთ თუ უნიკალური რაღაც ახალი არის მოსაფიქრებელი ქართული პოლიტიკური რეალობისთვის? მე მგონი არაფერი უნიკალური განსაკუთრებული ჩვენ არ გვჭირდება სინამდვილეში. სინამდვილეში გვჭირდება ის, რომ რასაც ხედავთ, რაც ნამდვილად ხდება, ის რეალობა ვაღიაროთ ხოლმე და ისე მოვიქცეთ, რომ ეს რეალობა თითქოს მართლა რეალობა იყოს, იმიტომ რომ რეალობაა. წარმოიდგინეთ, ანუ თელ პოლიტიკურ სპექტრში რაღაცა სხვა რეალობაა შექმნილი, ვიდრე სინამდვილეში ეს შეიძლება არსებობდეს. Და ძალიან აცდენილია პოლიტიკური სპექტრის და ადამიანების ინტერესები ერთმანეთს. Და ნაცვლად იმისა, რომ რაღაცნაირად აი ოდნავრო ტემპი დააგდონ პოლიტიკოსებმა და მოსვენა შეძლონ ადამიანებისგან რა მოთხოვნები მოდის ახლა, აი იქნება საერთოდ არ არის კინკლავობა მოთხოვნა, იქნება სხვა რამეა მოთხოვნა, იქნება მართლა რაღაცის დაჯერება პოლიტიკოსების მხრიდან, მართლა მათრო დაიჯერონ, რომ აი რაღაცა ამ კონკრეტული იდეის ან რაღაც ვიღაცის სახელით, რაღაცის სახელით ლაპარაკობენ. ამის დაჯერებაა საჭირო. ჩვენ ახლა ზუსტად ეს არავინ არ იცის, სანამდე მივა. Მაგრამ ფაქტია, რომ ის რაც ხდება, იმის გაგრძელებას დიდი აზრი არ გააჩნია. ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაცა განსხვავებულად შევხედოთ ამ ისტორიას, რაც მართლა გვაწუხებს, ის გავახმოვანოთ და ამავდროულად რისიც არ გვჯერა, იმაზე ვთქვათ, რომ არ გვჯერა. Მიუხედავად იმისა, რომ თვითონ პოზიციის მორალურობა ამორალურობასთან არ ქონდეს პრეტენზია. Უბრალოდ არ გვჯერა, ანუ რაღაცა არსებობს, როდესაც შენ ისეთ მართლა სერიოზულ საფრთხეს, როგორც ახლა საქართველოს წინაშე დგას ევროინტეგრაციის მიმართულებით, ზოგადად ჩვეულებრივს ხდი, როგორც მანამდე ბევრჯერ ყოფილა, რაღაცა ყოფილა, ისევ იგივე მეთოდებით იხწი ამას და აფუჭებ ამ იდეას. Და ახალ ადამიანებს უბრალოდ ფიზიკურად არ აძლევს საშუალება შემოგიერთდეს, იმიტომ რომ შენ რასაც აწყობ, იმას უკვე სხვა სახელი ქვია. Და შენ რაც არ უნდა დაუძახო იმას, კიდე ევროპის აქცია დაუძახე, კიდე ამის აქცია, კიდე ამის აქცია. ხა ადამიანებმა უკვე იციან, რომ ის არის სირცხვილეას აქცია, ან ნაცების აქცია, ან რაღაცა სხვა აქცია. სადაც ყოფნა არ უნდათ, რომ უნდოდეთ ვაქამდე მივიდოდნენ. ხო რაღაცა ხო რა სხვანაირად არის მოსაფიქრებელი. Da ay amaze mi mgoni da pikreba da ay mihvedra ay misiro ay maset bzolas azri ara aks da sxana yatlo davila parakot da ragatsi saxeli chetankhmebulat vimokhvedot ogond sadats gvesmodes ay sandros khonda tu artstebi idea ro rustavelis moedanze ro iqos ravits rogorts ari khome kho ari svada sva dges sastavlebshi svada sva kafe barebi da დაწესებულებები თავიანთ პროდუქციას გამოფერენ ხოლმე, ხალხს ელაპარაკებიან საკუთარ მომხმარებლებს. ხო შეიძლება ესეთი აქცია იყოს, რომ რუსთაველზე ყველა პოლიტიკურ პარტიას, ვისაც აწუხებს თქვა ევროინტეგრაცია, თავისი კარავი ქონდეს, ადგილი ქონდეს, სადაც თავის მომხრეებს ელაპარაკება, სხვას არ უშლის ხელს. ყველა თავის მომხრეებს ელაპარაკება და ჩვეულებრივ ახალ ადამიანს საშუალება აქვს, რომ ყველა პარტიის დახლებთან გაიაროს, ესე რომ ვთქვა. Და ვინც რაღაცა შესთავაზებს საინტერესოს, იმითი მოიხიბლოს. ხო შეიძლება უფრო კრეატიულად შევხედოთ ამავს და არა სიტყვაზე რაღაცნაირად ერთი მიკროფონიდან ყვირილში, სადაც ისეთი ხალხი გამოდის და რაღაცას მოგიტოდებს, რომელსაც მანამდე დედა აქვს ნაგინები ბევრჯერ და უბრალოდ რაც არ უნდა აქცია იყოს, არ გინდა ამ ხალხის მოსმენა. Ანუ ხო შეიძლება, რომ აი
რაღაცა სხვა წესრიგი მოვიფიქროთ. ამაზე აქედან იყოს შეთანხმებები, რომ აქციები თუ რამე ისეთია, რომელიც რაც ყველა ეთანხმება, არ არის საჭირო ეს რაღაცა ერთი აქცია, სადაც ყველა ერთმანეთში კარგება. ჩვენ დიდი აქციაც არ არის, რამდენიც იქნება. ჩვენ ხო ყავდა აგერ დედაენის ბაღში, ხალხი იყო, ჩვენი მომხრეები მოსული, ველაპარაკებოდი. ძალიან ვიცი ამონეთ ამ დღით. ესე ხო შეიძლებოდა იქ ყოფილიყო ნაცების მომხრეები, გულწრფელი, ან რა ვიცი, ლელოს მომხრეები, ვიღაც მომხრეები. იქვე იყო ბაზრობა სხვადასხვა პროდუქტების, სადაც გემრიელად შეგეძლო საჭმელიც გეჭამა. ასე ხო შეიძლება ყოფილიყო პოლიტიკური პარტიები, სადაც მიხვიდოდი, რომ ყველა პარტიის გეგმას გაიცნობდი, თუ გინდოდა ყველას დაელაპარაკებოდი, ვის თავს ელაპარაკი გინდოდა და შენ დაგელაპარაკებოდნენ ინდივიდუალურად. მიკროფონიდან კი არ მოგვართავდნენ რაღაცას 1000-ჯერ და 10000-ჯერ გაგონილს, არამედ რაღაც უფრო კრეატიული იქნებოდა. მერე საწაკი ყვანდა თვითონ ეს პროტესტის ასეთი ფორმა, თუ როგორც საუბრის ასეთი ფორმა. შემდეგი ნაბიჯი გაჩვენებდა, როგორ და განვითარებულიყავ. მე ეს ერთ-ერთ ვერსიად ვამბობ, მაგრამ რამდენად მრავალფეროვანი შეიძლება იყოს ზოგადად მიდგომები, თუ რაღაცას აპროტესტებ მართლა და არა 10000-ჯერ და 1000-ჯერ მოყირჭებული ერთ და იგივე ფორმა, სადაც ყველა მიცის, რომ ყვირილის გარდა საბოლოო ჯამში არაფერს არ უნდა ელოდოს. და აი შეიძლება მუსიკა მოასმენიო.